დედა ხათოთ წარმოგედგენთ ქართული ხალხური ზღაპრები ნახევარ წიწილა იყო და არა იყო რა ღვთის უკეთესი რა იქნებოდა იყო ერთი ნახევარ წიწილა ერთხელ ნაცრის კეკვა დაიწყო კეკა და კეკა ნაცარი იპოვა ფეტვის მარცვალი წაიღო ფეტვის მარცვალი მინდორში მოხנה მიცა და დათესა. ყანა მოვიდა ისეთი, რომ უფლის თვალში მკтряლებდა და ნახევარ წიწილაც მოუტმენლად მოელოდა დამციფებას. დამციფთა ყანა, მაგრამ შემოვიდა ბატონის ჯოგი და ერთ ღამეში პირწმინდათ გადაძოვა. ნახა დილას ნახევარ წიწილამ თავისი განადგურებული ყანა და ჯავრისგან გულზე ცეცხლი მოეკიდა. بيرიდან სულ ცოფები ყარა ადგადა წავიდა ბატონის საძებნელად რომ ანს არალიაენას შეურებინა ან სამაგირო მიეცხო იარა იარა და გზაზე ერთი მელია შემოხვდა ერთმანეთს გამარჯობა გაგიმარჯოს უთხრეს და მელამ ხკითხა საიდი გაგიწევია ან რამ გაგაჯავრაო რა რა რამ გამაჯავრა უთხრა ნახევარ წიცილა კეკედოფ კეკე ნაცარი ვიპოვე ფეტვის მარცვალი მოვხან მიცა და დაფთესე მოვიდა ყანას სამკალი ჩვენი ბატონის ნახირი უთვალავი და მრავალი შესულა gauzovia აღარ შემომრჩა მარცვალი აი ამაზე ვარ გაჯავრებული და ბატონთანაც იმიტომ მივდივარ რომ ზარალი ავანაზღაურებინო ან სამაგიო რო გადავუხადო მელამ უთხრა წôiლა ჯავრო, ახლა მე ჩაკყლაპავ და აღარც ფეთვი დაჭirdება და აღარც ხორბალიო. გაჯავრ და ნახევარციცილა და აღო პირი და მელია გადაყლაპა. გაउडგა ისევ გზას. გზაზე ახლა მგელი შემოხდა. ჰკითხა მგელმა, რამ გაგაჯავრა ან საით მიდიხარო? ნახევარციცილამ იმასაც ასევე უპასუხა. ვკეკედოვ კეკენაცარი ვიწოვე ფეტვის მარცვალი, მოვხან მიცა და დავთესე, მოვიდა ყანა სამკალი, ჩვენი ბატონის ნახირი, უთვალავი და მრავალი, შეᓱვა, გაუძოვია, აღარ შემომრჩა მარცვალი. ახლა ნუღარი ჯევრებ, უთხრა მგელმა, სულ ერთია ჩაკყლაპავ და ფეტვი რაღად გინდაო. რაო? ჩამყლაპავო? გადაირია ნახევარ წიტივა. ახლა მიყურე, ვინ ვის ჩაკყლაპავსო? და ოპირი და მგელსაც ყლაპი გაადინა. gaud gaiseb gzas. ცოტა რომ გაიარა, გზაში დათვი გადაउडგა და ჯინჯიмит უთხრა. რა ზეჯავრობო? ნახევარ წિતევა მიუგო. რაღარაზე ჯავრობ. ბატონის ნახერმა დამღუპადა დამაქციაო. ვკეკედა ვკეკენაცარი, ვიპოვე ფეტვის მარცვალი. მოხან მიცა და დავთესე მოვიდა ყანას სამკალი ჩვენი ბატონის ნახირი უთვალავი და მრავალი შესულა gauzovia აღარ შემომრჩა მარცვალი აი ამაზე ვჯავრობ და ბატონთანაც იმიტომ მივდივარ რომ ზარალი ავანაზღაურებინო აღარ გინდა ბატონთან წასვლა უთხრა დათვმა ახლა მე გადაყლაპავ და ფეტვიც ოხრად დაכרჩება და შენი თავიც ჩემი ზარალი არ მეყოფა რომ ახლა კიდევ ჩაყλαპვას მიპირებო განრისხდა ნახევარციცივა და აღო პირი და დათვსაც მგელთან და მელასთან გადაუძახა და ადგა ისევ გზას გზაზე ზღვა დახუდა ნახევარციცივამ უთხრა და შრი და გამატარეო ზღვას სიცილად არეყო ახლა სწორედ შენი გულისათვის დავშრებიო არდაშრები და მედაგაშロボ უთხრა ნახევარციცილამ: "გააღო პირი და მთელი ზღვა ერთ ყლუპად ამოშრიტა. გაიარა نازღვალი და მივიდა ბატონის სახლში. შევიდა ეზოში და მოსამსახურეებს უთხრა: "უთხარით თქვენს ბატონს, რომ ზარალი ამინაზღაウროს, თორემ შავ დღეს დავაყრიო." მოსამსახურეები ავიდნენ და ნახევარციცილას შენათვალი ბატონს მოახსენეს. ბატონი ტაღძზე არხეინად გაიშოტა და უბრძანა. ახლავე წაიყვანეთ და საკათმეში დაამწყდიეთო. შეიფხრეს ბატონის შინაყმებთან ნახევარციცილა და საკათმეში დაამწყდიეს. ნახევარციცილამ ამოუშვა მელიამ მუცლიდან. მელიამ თელიຄათმების შესანსლა და ტყეში გაიქცა. მოახსენეს ბატონს ეს ამბავი. ბატონმა ბრძანა, წაიყვანეთ და ფარეხში დაამწყდიეთო. წაიყვანეს ბატონის შინაურებმა და ახლა ფარეხში შეაგდეს. ნახევარ წიწილა მუწლიდან მგელია მოуშვა. მის ძმა მგელიც ხვარს პირწმინდად გაჟლიტა და ტყეში გაიქცა. გაიგო ეს ამბავი ბატონმა და განრისხებულმა ხმამაღლა დაიყვირა. ახლავე წაიყვანეთ და ჩემს ნახირთან შეაგდეთო. წაიყვანეს შინაურებმა ნახევარ წიწილა და გომურში უკრეს თავი. ნახევარ წიწილა მაკ დათვი გამოუშვა. დათვმა დატორა მთელი ნახერი. მიბეგვ მობეგვა ზოგი შეჭამა. ზოგი მკვდარი დააგდო და გული რომიჭერა გამაძღარი ტყისკენ გაძონძულდა. ბატონი ახლა მთлад გადაირია. გამოვიდა აივანზე და შინაખმებს გადმოსძახა. დაანთეთ ეზოში დიდი კოცონი და შიქ ჩაწვითო. დაანთეს იმავე წამს დიდი კოცონი და გამოიყვანეს ნახევარციცილა. მაგრამ სანამ ცეცხლში ჩააგდებდნენ, ნახევარციცილა მუცლიდან ზღვა მოуშვა და მთელი საბატონის დაალეკინა. ასე გადაუხადა ბატონს სამაგიერო ნახევარციცილა. ჭირი იქა, ხინი იქა, ხათო იქა, ფქვილი იქა.